მოგესალმებით, დღეს ჩემს პოდკასტში ვისაუბრებ ადამიანზე, რომელიც ქართული კინოსა და თეატრისთვის გაცილებით მეტი იყო, ვიდრე უბრალოდ მსახიობი. კახი კავსაძემ, ადამიანი, რომელმაც ეკრანზე აბდულა სისასტიკე და დონ კიხოტის იდეალიზმი გააერთიანა. თუმცა მისი ცხოვრების კადრს მიღმა ისტორიები ხშირად უფრო დრამატული და შთამბეჭდავია, ვიდრე ნებისმიერი ფილმის სცენარი. ბევრმა არის ის, რომ კახი კავსაძე სანამ მსახიობობას გადაწყვეტდა, დიდ მუსიკალურ მომავალს უწინასწარმეტყველებდნენ. ის ლეგენდარული ლოტბარი სანდრო კავსაძის შვილიშვილი იყო. კახის არაჩვეულებრივი სმენა და ხმა ჰქონდა. თუმცა მის ბავშვობას დიდი ტრაგედია ახლავს. მამამისი დავით კავსაძე მეორე მსოფლიო ომის დროს ტყვედ ჩავარდა. შემდეგ კი საბჭოთა რეჟიმმა სამშობლოს ღალატის ბრალდებით დახვრიტა. პატარა კახი ხალხის მტრიშვილი სიალიყით გაიზარდა. ალბათ სწორედ ამ პერიოდში გამოუმუშავდა ის შინაგანი თავმოყარეობა და რაინდული ბუნება, რომელიც შემდეგ მის ყველა როლში იგრძნობოდა. კახი კავსაძეზე საუბრისას შეუძლებელია გვერდია უვაროთ მის მთავარ როლს ცხოვრებაში. ეს იყო მეუღლეზე, ულამაზეს ბელა მირიანაშვილზე ზრუნვა. ბელა მძიმე სენის გამო 26 წლის განმავლობაში ეთხს იყო მიჯაჭვული. კახი მასზე ისე ზრუნავდა, რომ ბელას არასდროს უგზნია თავის ხვებისგან განსხვავებულად. იგი ამბობდა, მე ბედნიერი ვარ, რომ ბელას უყვარ ვარ. წარმოედგინეთ ყოველ საღამოს სპექტაკლის შემდეგ ის სახლში მიდიოდა და მცველს მთელი წარმოდგენით დეტალურად უყვებოდა თუ რა ხდებოდა სცენაზე. ეს იყო სიყვარულის ეტალონი, რომელსაც მთელი საქართველო მოწიწებით შესცქეროდა. რაც შეეხება მის კინოროლებს, ყველას გვახსოვს უდაბნოს თეთრი მზის აბდულა. საინტერესოა, რომ გადაღებებისას კახი ცხენიდან გადმოვარდა და ხერხემალი მძიმედ დაიზიანა. მას საშინელი ტკივილები ჰქონდა, თუმცა რეჟისორს არაფერი უთხრა, რომ გადაღებები არ შეჩერებულიყო. ის უბრალოდ ითმენდა და კადრში ისეთ სიმტკიცეს ინარჩუნებდა, რომ ვერავინ ხვდებოდა რა ფასად უჯდებოდა თითოეული ეს ნაბიჯი. კახი კავსაძე 85 წლის ასაკში წავიდა, მაგრამ დაგვიტოვა მთავარი გაკვეთილი. არ აქვს მნიშვნელობა, რამდენად მძიმეა შენი ტვირთი. მთავარია, როგორი ღირსებით ატარებ მას. მადლობთ, რომ უსმენდით ჩემს პოდკასტს. მომავალ შეხვედრამდე.